მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. თქვენს წინაშია ოშო ძენ ტარო და დღეს ვისაუბრებთ მომდევნო 10 დღის პროგნოზზე, სხვადასხვა მიმართულებით. ნახოთ აბა, ეს 10 დღე რას გთავაზობთ? Რა პროგნოზი აქვს? Oșo zi-n taros tkven tvis. Ez 10 dghe riti ikneba aghsanishnavi tkven tvis. Nakhot aba. Ნახოთ აბა მომდევნო 10 დღე თქვენს ცხოვრებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ გეცნოთ თქვენ, პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. მომდევნო 10 დღე. როგორ ხედავს აბა ოშო ძენ ტარო? Პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობა. Cariera, finanțebi, samsahuri, finanțuri și musavlebi. Esegi, iradi, cariera, jamteluba, jamteluba. Am putea să văd că nu e am at treșit. Am at treșit că nu e nici una picri. Daro. Mis șesrule bas. Mis ganhorțiele bas. Este egi piradi urtirtuba cariera. Am putea să văd că nu e nici piradi urtirtuba. Nu pot apăra ceansac. Piradi urtirtuba. Pirat ურთიერთობაში rato ჩანს თქვენი რაღაც მარტოობა, გული სიყვარულით გაქვთ სავსე, ასხივებთ პირდაპირ სიყვარულს. Ხართ, მაგრამ როგორ არის იცით, მარტო გრძნობთ თავს, მარტო ხართ. Რომ ვთქვა, რომ ძალიან განიცდით, არა. Ეს არის როგორი მდგომარეობა იცით. Ეს არის ძალიან ისეთი მტკივნეული. Ივნეული წარსულის შემდგომი მდგომარეობა ადამიანის სულიერი მდგომარეობა მტკივნეული წარსულის ან მტკივნეულ წარსულს რომ გადაიტანს ადამიანი გესმით მტკივნეულ ურთიერთობას გულს რომ გადკენს ადამიანი რაღაცა ესეთი და ამ ყველაფერს ძალიან ისე ადამიანური გადასახედიდან და ძალიან ღრმად თქვენ როგორც ეთყობა გაქვთ ეს ცოდნა, რომ ეს ყველაფერი გადააფასოთ, ეს ამ ყველაფერს ზევიდან შეხედოთ, ზევიდან მენტალური კუთხით გესმით, ზევიდან შეხედოთ და გაანალიზოთ, თუ რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო ეს, რა მოგიტანათ თქვენ ამ ურთიერთობამ, რა შეგძინათ და როგორ იმოქმედა მან თქვენ სულიერ განვითარებაზე. Ai sări zustat ai sami arcani razat scuacheneps oșoțen taro. Magram îți trăiți smarto hart ce mă cargo da imedit hart axilirom cola pericneba uproc argat vidre acamde iro. Des auzilibat mochteba. Ai nahet ese smicheneps ai sarcani rom es auzilibat mochteba. Rom tkveni imedi auzilibat ganhurcildeba ise rogorc tkvens guls gae harteba. Ხო, კიდევ რა შემიძლია ვთქვა, აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ პიროვნება, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში, ხო, თქვენთან შედარებით ის ძალიან დაბალ დონეზე იმყოფებოდა სულიერების განვითარების მხრივ. მენტალურად მისი სულიერი განვითარება ძალიან დაბალ დონეზე თქვენთან შედარებით. Da, შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ეს ცოტა არ იყოს გამხიარულებთ კიდევაც იმდენად გრძნობთ მის
სულიერ განუვითარებლობას, რომ თქვენ ხედავთ ამას თქვენი გადასახედიდან, თქვენი თვალით, თქვენი შეგრძნებებით, თქვენ ამას ყველაფერს აცნობიერებთ. Da, სამწუხაროდ იმ პიროვნებამ ეს ვერ გააცნობიერა, სანამ როცა თქვენთან იყო. Გესმით? Ზოგჯერ ადამიანები ისე გარდაიცვლებიან, რომ თავიანთ სიცოცხლეში ვერც კი გრძნობენ თავიანთ სულიერ მდგომარეობას, თუ რანი არიან ისინი. Ამას ვერ გრძნობენ და ეს ძალიან სამწუხაროა, რომ ისე მიდიან იმ ქვეყნად, რომ ისინი ვერ აცნობიერებენ თავიანთ მისიას. Რისთვის მოდიან? Ra gauketebiat da ase shemdeg qoveli adamiani rogorc santeli ai ise miviqtsvit ragats sinatlisken ragatsa ganvitarebisken vitsvit da vitardebit tan gesmit tan vitardebit sulierat chven midrekileba gvaqs ro ragatsnedat ganvitardet am ganvitarebashi chven khels gviqobs samqaro da gvigzavnis am gansatsdelebs კივილიან განსაცდელებს. Ვინ როგორ გადალახავს აი ამ თითოეულ განსაცდელს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Შეიძლება ითქვას, ეს არის თითოეული გამოცდა და ჩვენ ამ გამოცდებს ვაბარებთ სამყაროს. Ზოგი ძალიან დაბალ ქულებზე აბარებს, ზოგი მაღალ ქულებზე. Აი ვინც მაღალ ქულებზე აბარებს, ისინი სულიერად განვითარებულები არიან. Ვინც დაბალ ქულებზე აბარებენ, მათ სჭირდებათ კიდევ განვითარება, გესმით? Სულიერი განვითარება. Აი აქ ჩანს პიროვნება, რომელიც საკმაოდ განვითარებულია სულიერად და ის აცნობიერებს ამ ყველაფერს, ახდენს გადაფასებებს ამ ურთიერთობაში. Მისთვის მტკივნეული იყო, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობის დასასრული, ამ პიროვნებასთან დაშორება იყო მტკივნეული, მაგრამ მან გამოიტანა აი ამ მტკივნეული რაღაც ადამიანური ურთიერთობიდან თავის სასარგებლო. ესმით, გამოიტანა რაღაც სასარგებლო და აი ეს სასარგებლო არის სწორედ აი სულის წამალი, ის სულის მკვებავი, რომელსაც იყენებს აი ახლა ეს ადამიანი. შემდეგი არის კარიერა. ნახოთ აბა, კარიერაში თქვენ როგორ გრძნობთ თავს? Პირველი ვარიანტისთვის კარიერა. Კარიერასთან დაკავშირებით ცოტა სტრესული მდგომარეობა გაქვთ, აქ არ არის ისეთი სიტუაცია, რომ ვთქვა, რომ აი ძალიან კარგად გრძნობთ თავს ფინანსური მიმართულებით. Სტრესი, ემოციები ამასთან დაკავშირებით, თქვათ ის ემოციები, რომელიც თქვენ უფრო გტეხავთ აი ფინანსური მიმართულებით, აი ეს ემოციები, ვიდრე პირად ურთიერთობაში. გესმით? პირადმა მტკივნეულმა ურთიერთობამ თქვენ ვერ გაგტეხათ, პირიქით გაგაძლიერათ, მაგრამ ფინანსური ურთიერთობა, ფინანსური მიმართულებით, აი ეს რაც ჩანს ახლა, რაღაცა პრობლემები ცოტა არის ხოს გტეხავთ ემოციურად, რაღაც მტკივნეულად მოქმედებს თქვენზე. აგრეთვე აქ ჩანს თქვენი ჯანმრთელობაც, თქვენს ენდოკრინულ სისტემას მიყედეთ, განსაკუთრებით ჰიპოთირეოზს მიაქციეთ ყურადღება. გამოიკვლიეთ. რაც შეეხება ჯანმრთელობას, ორაძნელია ასეთი ტვირთის თრევა. ორ როგორ გიძნელდებათ რაღაც მომენტებში, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით თქვენ როგორც მენტალურად განვითარებული ადამიანი. Ყოველ განსასწელს ხვდებით ძალიან შეგნებულად, ძალიან. თქვენ უდგებით აი ამ პრობლემებს, აი ამ განსასწელებს, იცით როგორ თქვენი სულის მკურნალი და თქვენ დარწმუნებული ხართ, აუცილებლად ასეც იქნება, რომ თქვენ გადალახავთ ამას და თქვენ ამ პრობლემიდან გამოხვალთ უფრო გაძლიერებული და უფრო გამარჯვებული. თქვენი მიმტევებლური ხასიათი ჩანს აქ, უტევებთ და თქვენი აგრეთვე იცით რა ჩანს, აი სიყვარული, გულის ჩაკრა, გულის ენერგეტიკული არხი, რომელიც მეტად განვითარებულია თქვენში და მენტალური მდგომარეობა. თქვენ შეგიძლიათ რომ მიუტევოთ მიტევების ნიჭი გაქვთ, რაღაცა სასწაული მიტევების ნიჭი გაქვთ, შემოკარგო და თქვენ ამ მიტევებით აუცილებლად გაიმარჯვებთ და ეს მიტევება თქვენ გაძლევთ ენერგიას, რამდენჯერაც მიუტევებთ, იმდენჯერ
გრძნობთ თქვენ ენერგიას და მადლს სამყაროდან. Და რაც შეეხება, აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი აი ამ მომდევნო 10 დღეში. Თქვენი ჩანაფიქრი როგორი იქნება, როგორ შესრულდება, როგორ ასრულდება. Თქვენი ჩანაფიქრი ხალხ როგორ გითხრათ რომ აი ამ 10 დღეში თქვენი ჩანაფიქრი რაღაც ხედავს უშო ცენტარო რომ 100%-ით შესრულდება, არა ჩემო კარგო. 100%-ით კი არა და საერთოდ რაღაცა სირთულეებთან გაქვთ საქმე. Აქ ჩანს თითქოს გზაც ჩანს. Და აი ეს გზა თითქოს გეხმარებათ თქვენ რომ დააღწიოთ თავი აი ამ რაღაცა ფინანსურ თუ რაღაცა პრობლემას, რაღაცა პრობლემას, რომელიც თქვენ ძალიან გღლით, ძალიან გფიტავთ. Ai რაღაც ძალიან ქრონიკულად არის ეს გამოფიტულობის შეგრძნება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არ განებებთ თავს. Არა და არა. Მაგრამ რა ხდება ახლა თქვენ ამას უპირისპირებთ? Ნახეთ, თქვენ ამას უპირისპირებთ თქვენს ცოდნას. Თქვენს ღვთიურ ცოდნას, რაც ბუნებრივად გაგაჩნიათ, მე მგონი, ბუნებრივად. Და თქვენ ყველაფერზე მაღლა აყენებთ თქვენს ცნობიერებას, თქვენს ქვეცნობიერ ხმას მიყვებით და ეს აუცილებლად მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას ძალიან მალე. Მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ. Ძალიან მალე, როგორ ხედავს? Აი ძალიან მალე იქნება ეს ბედნიერება, აბა ვნახოთ. Აი ეს, იმიტომ რომ თქვენ აბსოლუტურად დამსახურებულად იმსახურებთ აი რაღაცა ბედნიერებას, ნახოთ აბა. Tudat spirat ურთიერთობაში ბედნიერება ვნახოთ აბა როგორ ხედავს ბედნიერებას თქვენ სპირატ ურთიერთობაში. Ძალიან ფრთხილად იყავით ჩემო კარგო. Სპირატ ურთიერთობასთან დაკავშირებით იცით რა არის თითქოს აი ისია თქვენ ცხოვრება მოწყობილი რომ თითქოს სამყაროს ღმერთს არ ემეტებით თქვენ ვიღაცისთვის. Თითქოს სამყარო თქვენ გიფრთხილდებათ რომ თავისთვის უნდიღათ რაღაც როგორც აი ძალიან გამორჩეული ადამიანი, ძალიან გამორჩეული ადამიანი. Რა როცა კი პირად საკითხებთან მიდგება საქმე, თქვენთან იმ წუთში მოდის რაღაცა პრობლემა. Მოდით ნახოთ აბა კარიერასთან დაკავშირებით თქვენი ბედის გამართლება კარიერასთან დაკავშირებით. Კარიერასთან დაკავშირებით ჩანს გამართლება. Კი ბატონო, ჩანს გამართლება, მაგრამ კარიერასთან დაკავშირებით მინდა გაგაფრთხილოთ, რომ არენდოთ კარიერის საკითხებში მამაკაც არენდოთ. Უფრო ერთპიროვნულად მართეთ თქვენი კარიერა. Კარიერა, ანუ საქმიანობა რა, შეიძლება ადამიანს კარიერა არ ქონდეს, მაგრამ სამსახურში იყოს, მაგალითად რაღაცა თავისი საქმე ქონდეს. Მოკლედ არენდოთ მამაკაც. ერთპიროვნულად შეასრულეთ თქვენი საქმე. Შემდეგ, რაც შეეხება ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ, როგორ გაგიღებთ ბედი ჯანმრთელობის მიმართულებით. ჯანმრთელობის მიმართულებით კიდევ გეუბნებით თქვენი მორალურობა, თქვენი ადამიანურობა. Ზარალდება აი რაღაც გარეშე პირების უარყოფითი ზეგავლენის გამო. Თქვენი მიმტევებლობა ამას ყველაფერს აბათილებს, თქვენი მიმტევებლური ხასიათი. Თქვენი მიმტევებლური ხასიათის ეშინოდეთ თქვენს მოწინააღმდეგეებს, იმიტომ რომ რამდენჯერაც თქვენ მიუტევებთ მათ, ხო? იმდენჯერ სამყარო მათ მოუვლენს სასჯელს. Იმიტომ რომ თქვენ არ იმსახურებთ მათგან აი ასეთ მოქცევას. Და ბოლოს, რაც შეეხება თქვენ ჩანაფიქრს, მოდით ნახოთ თქვენი ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა მომავალში. აი ნახეთ თქვენი პერსპექტივა. Აქ ესეთი ჩანს, თქვენ უფიქრდებით ამ ყველაფერს თუ როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. Აი ნახეთ თქვენი ჩანაფიქრის პერსპექტივა. Ვინც ეძებს ის პოულობს კიდევაც თქვენ აუცილებლად იპოვით გზას რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა გამოვალი მდგომარეობიდან ამ მოჯადოებული წრიდან თქვენ აუცილებლად გამოხვალთ სამყარო თქვენს მხარეს არის გიგზავნით მადლს და უნივერსალურ ენერგიებს მადლი იგივე უნივერსალური ენერგიები ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. Მოდი ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. Მომდევნო 10 დღე.
Momdevno 10 დღეს როგორ ხედავს, ოშოძემ და რო როგორ ხედავს, მომდევნო 10 დღეს ოშოძენ ტარო. მეორე ვარიანტისთვის ნახოთ აბა. ნახოთ. Პირადი ურთიერთობა პირველი. Მეორე ვარიანტისთვის. მეორე კარიერა. Galera, jump to the bar, jump to the bar, the china pickery, on the north dress, china pickery, twist bolua, the nahotaba, ice twist bolo. Ის მესამე დეკადა როგორი იქნება თქვენ ცხოვრებაში? პირადი ურთიერთობა, კარიერა, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. ნახოთ აბა პირადი ურთიერთობა როგორ გამოიყურება მომდევნო 10 დღეს. პირადი ურთიერთობა შემოკარგო. თქვენ ტყუდებით, აი აქ ჩანს თქვენი სიყვარული ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ უფრო ფხიზლად იყავით. Შეიძლება ეს თქვენ გაწყობდეთ, შეიძლება თქვენ იცით უკვე ეს მისგან, აი ესეთი დამოკიდებულება, მაგრამ ღებულობთ ამ ურთიერთობას, იმიტომ რომ მოგწონთ მასთან ურთიერთობა. Ესეც შეიძლება, რატომაც არა. Მიიღეთ ის, როგორიც არის. Ესეც კარგი ვარიანტია. Იცით, რომ არ არის ისე, როგორც მაგალითად გინდათ, მაგრამ ღებულობთ ნუ სხვანაირად მაშინ. Არის ესეც, აი ეს გაბედინიერებთ თქვენ მასთან ურთიერთობა, აი ამ ცრუბენტელა პარტნიორთან ურთიერთობა თქვენ გაბედინიერებთ. Ნუ ასე იგი, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას, ეს ბოლოს შევეკითხოთ კიდევ. Შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Აქ ჩანს თქვენი ფიქრი, როგორ გაუმჯობესოთ თქვენი ფინანსური შემოსავლები. Როგორ გაუმჯობესოთ თქვენი საქმიანობა, თუნდაც ახალი სამსახურით, აქ ჩანს სიხარული, აქედან იმის თქმა მინდა, რომ თქვენ აღწევთ რაღაცას, ჩანაფიქრს, აი, თქვენი სიხარული, ემოციები და თან იცით რა, რაღაც იწმინდება კიდევაც თქვენი აურა, თქვენი ბიოველი, აი რაღაც ამ პერიოდში. Როგორც ეტყობა, თქვენ გქონდათ რაღაც, ან შეიძლება ეხლაც გაქვთ რაღაც ცოტა ისეთი პრობლემები ფინანსური და ეს ყველაფერი დაალაგდება თქვენ საკეთილდღეოდ. Მოდით ვნახოთ ჯანმრთელობას, შევხედოთ რა ხდება ჯანმრთელობის მიმართულებით. ჯანმრთელობა, გადაღლა, ჩანს გადაღლილობა, ემოციური ფონი და აქაც მიაქციეთ ყურადღება. Hipotireos, endocrinul sistemas, miaxiet uratgeba, rațaris, emoție, pitan, zedmeti emoție, pitan, gamob dinare, emarteba, tome, adamim, sagetu, iodis, nagleboba. Oda perigargat, ikneba, ce mukakov, da, na, hotel, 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 nichana, pikri, momdevnu, at, tres, sobor, hedas, ojozen, daro, momdevnu, at, tres, tvenchana, pikreps, tvenchana, pikreps, da, ca și rebit, zalien, hat, tazabuli. Ძალიან ხართ დაძაბული და იცით რა, თქვენს მხარეს არის სამყარო და ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავთ, რომ რამენაირად გამოვიდეს ეს ყველაფერი, ეს ჩანაფიქრი თქვენი. Მაგრამ მე ის არ მომწონს ამ ყველაფრიდან, რომ თქვენ იმდენად გსურთ, რომ ეს გამოვიდეს, ეს რაღაცა. Ამასთან ერთად თქვენ დგავთ არ მცდარ ნაბიჯებს, გესმით? მცდარ ნაბიჯებს, ვინაიდან თქვენ არ გაქვთ აი ესეთი ეშმაკობა, არა გაქვთ თქვენ აი ისეთი რაღაც ზოგს რომ აქვს მაგათად ესეთი ალღო ცხოვრებისეული ალღო, თქვენ არ გაქვთ ესეთი, დგავთ მცდარ ნაბიჯებს. ამიტომ აქვე გაფრთხილება ჩანს, რომ ფრთხილად იყავით, სანამ ნაბიჯს გადადგამთ. Მოდით ახლა ვნახოთ პირად ურთიერთობაში მეორე ვარიანტისთვის როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა. Როგორ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, ვნახოთ აბა.
ეს ურთიერთობა არის თქვენი ერთგვარი მოგზაურობა რაღაც ცხოვრებაში, სათავგადასავლო მოგზაურობა, მაგრამ თქვენ აუცილებლად გამოიღვიძებთ და აუცილებლად გამოფხიზლდებით და მიხვდებით, რასაც აკეთებთ და თქვენ ამაღლდებით თქვენს თავზე. Ეს არის ერთგვარი ტრანსფორმაცია თქვენს ცხოვრებაში. Სწორედ აი ეს არის კარგი, რომ თქვენ შეგიძლიათ აი თქვენ შეცდომებზე, თქვენს ყოველ ნაბიჯზე ისწავლოთ რაღაც ახალი, რაღაცა გამოიტანოთ რაღაც ახალი თქვენი სულის სასარგებლოდ. Შემდეგ კარიერაში ვნახოთ პერსპექტივა. კარიერაში პერსპექტივა. Შენელებულად მიდის საქმე, მაგრამ კმაყოფილი იქნებით, ვინაიდან აქ გამოვიდა ცხანაი ასეთი რაღაცა. Ხო, იმდენად დიდი წარმატება მოვიდა, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ, ჩემოკარგო და არ დაკარგოთ ყველაფერი ეს მიღწეული, კარგით? Თორე ესეთი გაფრთხილება ტაროდან. Შემდეგ ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პერსპექტივა ვნახოთ, აბა, ჯანმრთელობის პერსპექტივა. Ჯანმრთელობა სტრესული. გადაღლა როგორც გამოჩნდა და აქაც აუცილებლად უნდა მიხედოთ თქვენს ჯანმრთელობას და ჩანს ეს რომ მიაქცევთ თავს ყურადღებას თქვენს ჯანმრთელობას, რაღაცა პრობლემა არის აქ, მცირედი რაღაც ენდოკრინული და ეს ყველაფერი კარგად იქნება, გამოჯანმრთელება ჩანს თქვენი. Და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა. აი როგორც ზღან გითხარით მე თქვენ რომ ძდარი ნაბიჯები მეთქი. აბა ვნახოთ პერსპექტივა. აქაც თქვენ რაღაცას გასწავლით, აი ეს თქვენი ძდარი ნაბიჯები, რაღაცა ახალს დაინახავთ, რაღაცა ახალს ისწავლით და ეს ახალი მიიღწევა რაღაცა ცრემლებით, გესმით, რაღაცა გულგრილობით, ვიღაცეებისგან, რაღაცა სიტუაციის მხრიდან. თქვენ ახალს დაინახავთ რაღაც, რასაც ამდე ხანს ვერ ხედავდით, გესმით? აქაც სრულიად ნათელია პიროვნული ტრანსფორმაცია, ტრანსფორმაციის ინფორმაცია მოდის რაღაც კონკრეტულ ადამიანზე. შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, ვინც ახლა მისმენთ. Მაგრამ ყველაფერი, იცით, პირველ ვარიანტშიც და მეორე ვარიანტშიც, იცით, რა მისიამონო და რა მომწონს, რომ ორივე შემთხვევაში ადამიანი ვითარდება, აზროვნებს, ხედავს და უნდა ამის დანახვა და არიბმავებს თვალს, გესმით? უნდა ამის დანახვა, ვითარდება ის სულიერად, მენტალურად. აი, ნახეთ, მეორე ვარიანტშიც. Არ შეგაშინოთ წინააღმდეგობებმა, არ შეგაცნიოთ განსაცდელებმა, რაც არ ვკლავს, ის გვაძლიერებს. აი, ამისი თქმა მინდოდა მხოლოდ აი ამ ორ ვარიანტში. ნამდვილად ითქმის აი ესეთი რაღაც ამ ორ ვარიანტზე. ეს ძალიან მიყვარს, ეს არკანი ძალიან მიყვარს. ეს არის მშვიდობიანობის, ურთიერთგაგების, სამყაროს თანადგომის. ჩვენ ვართ მინი სამყარო ამ უზარმაზარ სამყაროში და ეს არის ჰარმონიზირების არკანი, გესმით? ეს ულამაზესი არკანი ძალიან მომწონს. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ჩვენი ინფორმაცია მომდევნო 10 დღეზე. Omdevnu at dreze. Da, imediat mogeți informația. Araperi sari coac, sinzime, rotcat, vinmes armozone poda, ojodzem arom, tken, miganiș natragacepse, agretu ga captrilat. Gaizieret es captrile bebe. Da, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი მონაცემები, იქ არის მითითებული ტელეფონის ნომერიც და მეც შეგახსენებთ 599577343 და მირეკეთ დამიმესიჯეთ და წინასწარ თქვენს მიერ მომზადებული შეკითხვებით გაიშლება ტარო თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული, ანუ შეიარაღებული, ანუ პირიქით შეიარაღებული, ანუ გაძლიერებული. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააცკაპეთ, მოიწონეთ
ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტარო სამყაროს არხის განვითარებისთვის. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმსახურება. Მომდევნო 10 დღე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში. Ai სიკეთის დასაწყისი, ყველა მიმართულებით ბედნიერების შემოსვლის 10 დღე. Ღვთისმსახურება ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.